მას შემდეგ, რაც ევროპის ზოგიერთმა ქვეყანამ დროებით შეაჩერა AstraZeneca-ს ვაქცინაცია, სოციალურ ქსელში გაიზარდა ანტივაქსერული განწყობები და ასევე მანიპულაცია და დეზინფორმაციის გავრცელების მცდელობა. ასე მაგალითად, ერთ-ერთი დეზინფორმაცია შეეხება ამჯერად Pfizer-ისა და Moderna-ს ვაქცინას. ერთ-ერთი ქართველი მომხმარებელი აღნიშნავს, რომ გერმანელ ექიმზე დაყრდნობით არ არის მითითებული ამ გერმანელ ექიმის არც სახელი გვარი და შესაბამისად არც ბმულიც. გერმანელ ექიმზე დაყრდნობით გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ბოლო 4 თვის განმავლობაში Pfizer-ისა და Moderna-ს ვაქცინის მიღების შემდგომ უფრო მეტი ადამიანი გარდაიცვალა, ვიდრე ბოლო 10 წლის განმავლობაში სხვადასხვა ვაქცინების მიღების შემდეგ. ეს ინფორმაცია უკვე მონიშნულია დამოუკიდებელი ფაქტჩეკერების მიერ როგორც დეზინფორმაცია, თუმცა საინტერესოა იმას, თუ რას ეყრნობა ეს გერმანელი ექიმი, თითქოს გერმანელი ექიმი. ის ავრცელებს ეგრეთ წოდებულ სკრინშოტს, რომელზეც არის აღნიშნული, რომ ეს ინფორმაცია ეყრნობა ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლის პრევენციის ცენტრის გვერდითი მოვლენების აღმრიცხველ სისტემას VAERS. სწორედ ამ VAERS სისტემასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი დეზინფორმაცია ვრცელდება სოციალურ ქსელში, რადგან ხდება ამ სისტემაზე გამოქვეყნებული ციფრების მანიპულაცია. თავად VAERS-ი, შეგახსენებთ, რომ VAERS-ი შეიქმნა 1990-იან წლებში ამერიკის შეერთებულ შტატებში და VAERS-ზე ინფორმაციის განთავსება და ატვირთვა შეუძლია ნებისმიერ მოხალისეს, ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც გაუკეთეს ვაქცინა, მას შეუძლია ატვირთოს ინფორმაცია სხვადასხვა გვერდითი მოვლენების შესახებ, იქნება ეს თავის ტკივილი, სხვადასხვა ალერგიული სიმპტომი თუ სხვა. თუმცა როგორც თავად VAERS-ში აღნიშნავენ, ინფორმაცია და ის რიცხვები, რომელიც არის აღნიშნული მათ მონაცემებში, არ შეიძლება ჩაითვალოს დამადასტურებელ ფაქტორად, შეიძლება ეს იყოს არაზუსტი ციფრები, რადგან მას შემდეგ, რაც აიტვირთება სხვადასხვა მონაცემები, შემდგომ ხდება დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრის მიერ ამის შეფასება და რადგანაც ეს არის დაუდასტურებელი რიცხვები, ამიტომაც манипуляция ხდება ძალიან ხშირად ამ ყველაფრის და როგორც თვითონ აღნიშნავენ, შეუძლებელია ამ რიცხვებით დავასკვნოთ ის, რომ ეს რაიმე კავშირშია ვაქცინაციასთან. მე შეგახსენებთ, რომ საქართველოში Pfizer-ის და BioNTech-ის ვაქცინა უკვე ჩამოვიდა. როგორც ჯანსუ სოფლიო ორგანიზაცია თავის ოფიციალურ გვერდზე აღნიშნავს, ეს არის უსაფრთხო და ეფექტური ვაქცინა, თუმცა არის კონკრეტული ჯგუფები, რომლებისთვისაც არ არის რეკომენდებული Pfizer-ისა და BioNTech-ით ვაქცინაცია. ეს არის ალერგიული ისტორიის მქონე მოქალაქეები, ასევე ორსულები, ბავშვები და ისინი, ვინცაც უკვე გადაიტანეს COVID-19. როგორც ჯანსუ სოფლიო ორგანიზაციაში აღნიშნავენ, მინიმუმ საჭირო რომ 6 თვე იყოს გასული, რომ ადამიანისთვის უკვე უსაფრთხო იყოს Pfizer-ისა და BioNTech-ის ვაქცინაცია.